გამარჯობა, მე ვარ ეთნა ნოღაიძე, გენდერის სპეციალისტი. ლიტაგორას რუბრიკისთვის სამი ფილმი ავარჩიე ქართული ფილმები. ძირითადი პრინციპი, რის მიხედვითაც ვარჩევდი, იყო ის, თუ შეეხებოდა ეს ფილმები გენდერულ თემატიკას. მაგრამ გენდერულ თემატიკაში, თქვათ, რა არის ჩემთვის საინტერესო? აი, მაგალითად, ფრაზა ოჯახური ღირებულებები, რომელიც დამკვიდრებული მიღებული ფრაზაა, თითქოს რაღაც სიას ვეხებით, რომლის თითოეული პუნქტი არის კარგად გაწერილი და კაცრ ჩარჩოებში ჩასმული. აი, ამ ოჯახური ღირებულებების ცენტრში დგას ოჯახი, რომელიც ნაციონალისტური ნარატივის საკვანძო ინსტიტუტია და თვითონ ოჯახის ხატით, სახეხატი არის ძალიან მკაცრად განსაზღვრული, მით უმეტეს ისე ტრადიციულ კულტურაში, როგორც არის ქართული კულტურა. ეს არის აუცილებლად ქალი და კაცი, ანუ დედა და მამა, შემდეგ მათი შვილები, თუმცა ქართულ რეალობაში ეს შესაძლოა ნიშნავდეს ბევრად უფრო გაფართოებულ ოჯახსაც, სადაც მესამე თაობაც არის წარმოდგენილი. ფილმები, რომლებიც მე ავარჩიე, მინდა განვიხილო სწორედ ამ ოჯახური ღირებულებების გადააზრების კონტექსტში. პირველი ფილმი, რომელზეც მინდა ვილაპარაკო, ეს არის ბოლო დროს, მე მგონი, ყველაზე გახმაურებული ფილმი, ლევან აკინის „და ჩვენ ვიცეკვეთ“. გეი თემატიკა ამ ფილმის წამყვანი ხაზი, ორი ახალგაზრდა კაცის სიყვარულის ამბავი. ამ ფილმში ძალიან მნიშვნელოვანი საკითხებია წამოწეული, ის საკითხები, რაც დღევანდელ ქუიერ თემს საქართველოში ძალიან აქტუალურად უდგას. ეს არის არამხოლოდ საკითხი იმისა, რომ ამ საზოგადოებაში მათთვის ადგილი ჯერჯერობით არ არის დამკვიდრებული, მაგრამ გარდა ამისა, სოციალური თემატიკაც კარგად არის ნაჩვენები. თუნდაც ის მაგალითად, რომ დღევანდელ დღეს სერვისის სფეროში არის დასაქმებული ძალიან ბევრი ქუიერ ადამიანი, რაც შესაბამისად გულისხმობს იმას, რომ ისინი დაბალ ანაზღაურებულ შრომაში არიან ჩართულები და ყოველთვის არიან ყველაზე დიდი რისკების ქვეშ. მაგალითად, პანდემიის დროს დაინახავს თუ არა მათ სახელმწიფო საერთოდ. ეს ყველაფერი პრინციპში ფილმში ძალიან კარგად ჩანს მთავარი გმირის, მერაბის პერსონაჟიდან და მისი ცხოვრების მაგალითზე. ის, რომ მერაბი ცხოვრობს დედასთან და ბებიასთან ერთად. მერაბი არის მოცეკვავე, რომლის მიზანი არის, რომ ძირითად ანსამბლში გადავიდეს და ამისთვის ძალიან ბევრს შრომობს. ისინი ცხოვრობენ იტალიურ ეზოში, რასაც საქართველოში თბილისში ვეძახით იტალიურ ეზოს. პირადი ცხოვრება თითქოს სააშკარაოზეა გამოტანილი დანარჩენ სამეზობლოსთან და ამავდროულად პარალელურად ის მუშაობს ქართულ რესტორანში. რატომ გამოიწვია ამ ფილმმა ძალიან დიდი დისკუსია და პრინციპში ფილმის ჩვენების დროს საქართველოში იყო თავდასხმების მცდელობები, აქციები. ქართული ცეკვა, რომელიც ქართული კულტურის, ქართული იდენტობის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია, რომელიც პრინციპში მსოფლიო კულტურაში დამკვიდრებული აქვს ადგილი ქართულ ცეკვას და ის გვთავაზობს ძალიან მკაცრ ჩარჩოებს მასკულინობისა და ფემინურობის შესახებ, რომელიც ცხადია იქ ყოველთვის არ იყო, მაგრამ ბოლო წლებში, როდესაც უკვე ჩარჩოში მოექცა თვითონ კულტურის ეს ნაწილი, აი ასეთივე მკაცრი სწორხაზოვანი განმარტებები შეიძინა ამ ყველაფერმა. და ფილმი ეხება აი ამ, ასე ვთქვათ, ერთ-ერთ ყველაზე დიდ სიწმინდეს ქართული კულტურისთვის, ქართულ ცეკვას. ფილმის სცენარის სტრუქტურულ გადაწყვეტაში განსაკუთრებულად მომწონს ბოლო ეპიზოდი, როდესაც მივდივართ ფილმის კულმინაციამდე. ნაჩვენები არის პრობლემა, რომელიც ვიცით, რა სახელი ჰქვია ამ პრობლემას, შემდეგ ამ პრობლემას ეჯახება მთავარი გმირი მერაბი, მაგრამ კულმინაციის მომენტში, როგორ წყვეტს სცენარისტი და რეჟისორი, აი როგორ გადაჭრას ეს პრობლემა. აი ეს გადაწყვეტა არ არის კავშირში რეალობასთან. და სწორედ ამითი არის განსაკუთრებულად ძლიერი, რომ როგორ შეიძლება იოცნებო, გათავისუფლდე ბოლომდე, დაარღვიო ყველა ჩარჩო და ყველა სტანდარტი, რომელიც დაგიწესეს და უბრალოდ გააკეთო ის, რისი გაკეთებაც გინდა. მიუხედავად იმისა, რომ რეალობაში სავარაუდოდ შეწყდებოდა მუსიკა, ვერ დარჩებოდა დარბაზში მთავარი გმირი და ვერ იცეკვებდა თავის ამ გამათავისუფლებელ ცეკვას. მაგრამ ფილმი მთავრდება ასე. მერაბი შედის კომისიის წინაშე, სადაც სრულიად არღვევს ყველა ჩარჩოს, რაც ქართული ცეკვისთვის არის დადგენილი, ქართული ცეკვის ელემენტებით ის ცეკვავს თავის გათავისუფლებულ ცეკვას. შეიძლება დავსვათ კითხვა ასე, არის თუ არა ეს ფილმი ფემინისტური ფილმი? ბეკდელის ტესტი საკმაოდ დიდი ხნის წინ შედგენილია, რომელიც მოიცავს რამდენიმე კითხვას. თუ არიან საერთოდ ფილმში ქალები, აი ორი ქალი მინიმუმი მაინც თუ არის, ეს ორი ქალი 10 წამზე მეც ეს ერთმანეთს თუ ესაუბრება და მათი საუბრის თემა არ უნდა იყოს მამაკაცები. თუ კი აი ამ თვალით გავაანალიზებთ, ვნახავთ იმას, რომ ძალიან სუსტი გმირები არიან ქალი გმირები. ისინი ძალიან წვეტილად საუბრობენ. იშვიათად ცდება მათი საუბარი 10 წამს, ერთი-ორი ეპიზოდია, როდესაც ცოტა დიდხანს საუბრობენ და მათი საუბრის ძირითადი თემა არიან მამაკაცები. არის ეპიზოდი, როდესაც გოგონები ცეკვის შემდეგ ჭორაობენ.
ერთ-ერთ ბიჭზე, რომელიც აღმოჩნდება რომ გეია, დედა და ბებია საუბრობენ დედის საყვარელზე და გარდა ამისა, როგორ არიან ეს ქალები წარმოჩენილები. მეზობელი ქალი, რომელიც არის ჭორიკანა, დედა და ბებია, რომლებიც ერთმანეთში კინკლავობენ და მარიამი, რომელიც ცოტა გაუგებრად ზედაპირული პერსონაჟია. აქვე ხედავთ თვითკოლონიზირების ეპიზოდებს და მაგალითად ლონდონიდან ჩამოტანილი სიგარეტი. Რომელიც თითქოს რაღაც ხაზია, მაგრამ რადგან ფილმი თანამედროვე დროში არის ჩასმული, ცოტა უხერხული არის ჩემთვის აი ამ 90-იანების ესთეტიკის შემოტანა. სრულიად განსხვავებული მიდგომა არის მეორე ფილმში, რომელზეც მინდა ვისაუბრო. ეს არის თამარ შავგულიძის კომეტები, რომელიც ასევე 2019 წელს არის გადაღებული. სცენარის ავტორიც არის თავად თამარი. ფილმი არის ძალიან ნელი. Ძალიან ბევრი დიალოგი, სადაც პერსონაჟების ურთიერთობის განვითარებაშიც შესაბამისად საკმაოდ ნელა, მაგრამ საკმაოდ სიღრმისეულად შედის მაყურებელი. სადაც რეჟისორი ახერხებს იმას, რომ პერსონაჟები იყვნენ სუბიექტები. ამ ფილმის ძირითადი პერსონაჟები არიან ნანა და ირინა, მეგობრები, თუმცა ფილმი იხსნება კადრით, სადაც ნანა და ირინა, ოღონდ ნანას ქალიშვილი ირინა, საუბრობენ. ესეც არის საკმაოდ საინტერესო დიალოგი დედასა და შვილს შორის, სადაც ირინას ბავშვობას იხსენებს ნანა, რაღაც სირთულეებს, თუ რას ნიშნავს დედის სიყვარული. სიუჟეტი ვითარდება აგარაკზე. პრინციპში ამ ეზოს არს ცდება. და როდესაც შვილი ირინა მიდის მაღაზიაში და ამ დროს მეგობარი ირინა ჩამოდის და ხდება აშკარა, რომ მეგობარი ირინა არის ადამიანი, რომელსაც შვილი ირინა საერთოდ არ იცნობს, თუმცა ატარებს მის სახელს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანი ნანას ცხოვრებაში, თუმცა მათ წლები არ ქონიათ ურთიერთობა და წლებია ერთმანეთი არ უნახავთ. როდესაც ორი ქალი სდება ეზოში და იწყებს საუბარს, ძალიან კარგად ჩანს ამ საუბრის დინამიკაც. უხერხულობა, რომლითაც იწყება საუბარი ორ მეგობარს შორის, რომლებიც ძალიან ახლო მეგობრები იყვნენ წარსულში, მაგრამ წლებია უკვე მათ შორის და რაღაც ეს წლები დიდ უფსკრულს აჩენს. მათი დიალოგის კადრებს ენაცვლება წარსულის კადრები, რომელიც მოზარდობის პერიოდს ეხება, როდესაც ისინი არიან მეგობრები და ძალიან დიდ დროს ატარებენ იგივე აგარაკზე. კულმინაციაც არის ძალიან ფაქიზად ნაჩვენები, როდესაც იხსნება თანდათან კვანძი და აშკარად ჩნდება მაყურებლისთვის, რომ ამ ორ ქალს შორის მეგობრობა არ იყო უბრალოდ მეგობრობა, ეს იყო სიყვარულის ისტორია საბჭოთა საქართველოში, რასაც რაღაც მეამბოხე საქციელიც მოყვა ირინას მხრიდან, როდესაც ის იხსენებს, რომ ერთ-ერთ წვეულებაზე მან ყველას წინაში აკოცა ნანას. ცოტა ხნის შემდეგ კადრი ბრუნდება თანამედროვე დროში, ნანა შედის სახლის შიგნით და ირინა მას მიხვდება. ფილმში არ არის საერთოდ ინტიმური სცენები, რაღაც ერთი ლოყაზე კოცნა მოზარდობის პერიოდის სცენაში და აი ამ უკვე თანამედროვე სცენაში, როდესაც ირინა მიხვდება უკან ნანას, კადრი გადადის სახლის შიგნით, ჩრდილებივით არიან მთავარი პერსონაჟები და ანარეკლები გარედან შემოსული განათების. და აი ეს არის ყველაზე ისეთი ფაქიზი ინტიმური სცენა მთელ ფილმში, როდესაც კედელთან მიყრდნობილი არის ნანა, მას ერთხელ შეუხსნის ირინა, შემდეგ კისერზე კოცნის და მთელი ეს სცენა იმავე წამს მთავრდება, იმიტომ რომ ის მის ჭეშკრის ხმა და აშკარაა, რომ შვილი ირინა მოვიდა, რომელიც თითქოს წაასწრებს ამ ორ დაბნეულ ქალს. შედარებაც რო გავაკეთოთ, ხო, და ჩვენ ვიცეკვეთ, რომელიც გეი თემატიკაზეა და კომეტები, რომელიც ლესბი თემატიკაზეა, აი ამ ორი ფილმის დინამიკაც რომ აი ასეთი განსხვავებულია, რაღაც თითქოს ანარეკლია ასევე იმ რეალობის, სადაც სუბკულტურაც არის ძალიან განსხვავებული, გეი და ლესბი სუბკულტურა, სადაც თეორიულადაც ბევრჯერ ნაფიქრი საკითხია ის, რომ ლესბოსელი ქალები არიან შეუმჩნეველი დანარჩენი საზოგადოებისთვის. კრიტიკული რაც მე მაქვს როგორც მაყურებელს, ეს არის ხატრული გადაწყვეტა ბოლოს, როდესაც უკვე მოზარდობის პერიოდში ნანა და ირინა უყურებენ ფილმს. ისინი აშკარად ხედან რაღაც გაშლილი დიდი ეკრანის წინაშე. მათი სახეები განათებულია ამ ეკრანის შუქით. ხმას არიღებენ თითქმის და აუდიო გვესმის ამ ფილმის, რასაც უყურებენ, რომელიც არის აშკარად ფანტასტიკური ჟანრი. და არის სიყვარულზე. ნანა ტირის და ნუ ირინა იწყებს დაცინვას, ამაზე რა გადირებს და შემდეგ ტრიალდება კადრი და ხედავთ აი ამ ფილმს. ჩანან სრულიად სხვა მსახიობები. ორი ქალი, ოღონდ ერთხელს კაცის ხმა ადევს. ანუ ამ დროს თითქოს მაყურებელი უნდა ჩაწუდეს ფილმის ძირითად არს, რომ სიყვარული რომელიც დაიკარგა, მაგრამ ესე ოპტიმისტური სიტყვებით მთავრდება, რომ ჩვენ ისევ შევხვდებით ერთმანეთს, ისევ შეგვიყვარდება ერთმანეთი.
მაგრამ ხატრული გადაწყვეტა აი ამ ბოლო ხაზის რითიც უნდა დასრულდეს ფილმი ამ მორალს ზედმეტად პირდაპირ აწვდის რეჟისორი მაყურებელს მესამე ფილმი რომელზეც მინდა ვისაუბრო ეს არის ნანა ექვთიმიშვილის და სიმონ გროსის ჩემი ბედნიერი ოჯახი მთავარ როლში ია შუღლაშვილი სიუჟეტი ვითარდება მთავარი გმირის მანანას ძირგვლივ რომელიც არის შუახნის ასაკის ქალი ამ ფილმში ყველაზე ძლიერად ვითარდება კრიტიკა თანამედროვე პატრიარქალურ ქართულ კულტურაში ოჯახის ინსტიტუციის მისამართით. პრინციპში დეკონსტრუქციას აკეთებს თუ რას ნიშნავს ტრადიციული ქართული ოჯახი და სად არის ამ ოჯახში ქალის ადგილი. მიუხედავად იმისა, რომ მანანა არის შუახნის ასაკის ქალი და მთელი ფილმი ყველა ადამიანი მის ირგვლივ შვილების გარდა, რომელიც თითქოს რაღაც ნათელი წერტილია მომავალი თაობა, ამ ქალის პერსონაჟს უკეთებენ ინფანტილიზაციას. ეს აჩვენებს კულტურისთვის დამახასიათებელ არაერთ ხარვეს, რაც არის მათ შორის ის, რომ ქალის მიერ ნათქვამი არ აღმიქმება სერიოზულად. და მანანას უწევს ამტკიცოს არაერთხელ ის, რომ მან მიიღო რაღაც გადაწყვეტილება საკუთარ ცხოვრებაზე. მიუხედავად მისი ასაკისა, აქვს მაინც რაღაცა შვილის როლი ოჯახში, რადგან ოჯახში ცხოვრობენ სამი თაობა, მანანას მშობლები, მანანა და მისი ქმარი და მათი შვილები. არაერთი პრობლემატიკაა ნაჩვენები და ყველაში ვერ ჩავალ რა თქმა უნდა, მაგრამ ნაჩვენები არის ადრეული ქორწინების საკითხიც. ის საკითხიც, რომ ახალგაზრდებს ნაკლებად აქვთ შესაძლებლობა და ეს ეკონომიკური საკითხია პირველ რიგში, რომ იცხოვრონ ცალკე, ის რომ არა აქვს თავიანთი პირადი სივრცე, პრინციპში არც ერთ ადამიანს ამ ოჯახში. Ну, ეს მანანას ხაზით ჩანს ყველაზე მეტად, როდესაც დილით უწევს შევიდეს საძინებელში, სადაც სძინავთ მის ქალიშვილს და იმის ქმარს და კარადიდან აიღოს ტანსაცმელი. ანუ კარადაც კი აღარ არის დარჩენილი ამ ოჯახში მისთვის, რომელთანაც პირდაპირ ექნებოდა წვდომა. მთავარი ამბავი, რაც ფილმის სიუჟეტური კულმინაციაა, არის ის, რომ მანანა ოჯახიდან მიდის. აი, გადაუწყვეტელი კითხვა, ასე ვთქვათ, ფილმის არის, რატომ მანანა, რატომ აკეთებ ამას, რატომ ანგრევ ოჯახს და ძალიან საინტერესოა ისიც, რომ რა ცოტა ჭირდება ამ კულტურაში მამაკაც იმისთვის, რომ ხარდაჭერა მიიღოს. მანანას დედა, რომელიც პრინციპში ხშირად არის სოსოს მხარეს, ესმის სოსოსი, აქეზებს სოსოს, მუდმივად აკრიტიკებს მანანას. საერთოდ მანანას თავის ცხოვრებაზე ყოველგვარი კონტროლი აქვს დაკარგული. მას იმ გადაწყვეტილებაშიც კი არ უჯერებენ, როდესაც ის ამბობს დაბადების დღეს გადახდა არ უნდა. და იმ მომენტშიც, როდესაც ბაზრიდან ბრუნდება, თვითონ უნდა მოიტანოს პროდუქტი და ასე შემდეგ მთელი დღის ნამუშევარმა სოსო კარადიდან იღებს ყვავილებს და მაშინვე ამ ყველაფერს ვალიდაციას უკეთებს მანანას დედა, რომელიც აქებს სოსოს როგორი ხარ შენ, აი რაღაც კარადაში გქონდა დამალული ყვავილები. და ეს დაბადების დღის სცენა, რომელსაც ერთი სტუმარიც არ არის, რომელიც მანანამ დაბატიჟა. მანანას სოციალური ურთიერთობები პრინციპში თითქმის აღარ აქვს, ანუ კლასელები, მეგობრები, რომლებიც წლები არ უნახია. მის დაბადების დღეზე მოდის მისი ძმის ოჯახი და მისი ქმრის სოსოს მეგობრები. სოსოს პერსონაჟი თამაშობს მერაბ ნინიძე, რომელიც ასევე ძალიან კარგად წარმოაჩენს მრავალმხრივად აი ამ ქართველი კაცის პერსონაჟს. მანანას საპროტესტო აქტი თავის დაბადების დღეზე არის არახმაურიანი. უბრალოდ ის არ შედის სტუმრებთან და აივანზე დგას. როცა სოსო გამოდის და ცდილობს რომ ის შეიყვანოს უკან, რაზეც სოსო წუხს, ეს არის რას ეტყვის ხალხი, როგორ გამოჩნდა ეხა ამ ხალხთან. ერთხელაც არის მე ვაკითხო თვითონ მანანას მიმართ, შენ რა გინდა მანანა, შენ როგორ ხარ, შენ როგორ ფიქრობ. ეს გარდატეხა ფილმში ვითარდება იმ მომენტიდან, როდესაც მანანა მართლაც დგამს ამ ნაბიჯს და მართლაც მიდის სახლიდან. და ძალიან კარგად ჩანს, აი სოსოს და მანანას შორისაც როგორ ჩნდება თანდათან ის უხერხულობა, რომ აი როგორ უყურებს სოსო მანანას, როგორი ბარიერები ექმნება, რომ წამოიწყოს საუბარი მანანასთან. სოსოს პერსონაჟი როგორ იწყებს ხელახლა მანანას პერსონაჟის დანახვას. მხოლოდ მას შემდეგ, როდესაც მანანამ ეს რადიკალური ნაბიჯი გადადგა და თითქოს ახლიდან ხდება მისი გაცნობა. ის ახლიდან ხდება მისი აღქმა, როგორც დამოუკიდებელი ქალის, რომელიც წლების მანძილზე იყო მისი ცოლი, მაგრამ თითქოს პიროვნულობა დაკარგული ჰქონდა. მაგრამ სახლიდან გადასვლის შემდეგ, როგორ იწყებს მანანა თავის თავთან დაბრუნებას, გიტარის სიმსყიდულობს, აივანზე პომიდურებს ჩარგავს, ტორტს ჭამს, დასამახსოვრებელი სცენა, როცა მანამდე მას დედა მუდმივად უშლის, რომ რა დროს ტორტის ჭამა, ამხელა ქალი ტორტს ჭამს და შემდეგ აი ამ სიამოვნების უფლებას თავის თავს აძლევს. ამბის აბსურდულობა არის გადატანილი იუმორში, მაყურებელს აცინებს. სწორედ ამ იუმორის ხაზით ჩნდება ის, რომ ყველაფერი, რასაც ახლა ვხედავთ, არის ძალიან აბსურდული. მანანას ღირსება, რომელიც არ ეკუთვნის მანანას. ის, რომ მანანა ოჯახიდან მიდის, ეს არ არის მისი საქმე, ეს არის
ქმრის საქმე, ოჯახის საქმე, ძმის საქმე. Და ეს ნათესავების სცენარი საკმაოდ საინტერესო, როდესაც ისინი ერთგვარ სასამართლოს უწყობენ მანანას. შუაში ზის მანანა და აქეთიქედან ხედან მისი ნათესავები, სადაც სხვადასხვაგვარად გენდერული ბალანსი არის დაცული და ესეც არის საინტერესო მომენტი, იმიტომ რომ ძალაუფლებას ქალი იძენს, როდესაც ის აღწევს ასაკს, უფრო ეს ასაკი არის მართლაც ასაკი, მანანას ასაკი ჯერ არ არის ის, სადაც მას ძალაუფლება აქვს მოპოვებული, ეს არის ცოტა უფრო დიდი ასაკი, როდესაც პატრიარქალურ კულტურაში ქალი მოიპოვებს ძალაუფლებას და შემდეგ ცხადია ამ ძალაუფლების გამოყენებას ახერხებს უკვე მასზე უფრო ახალგაზრდა ქალებთან. სულ მესამე პირში განიხილავენ ამ დროს მანანა. თითქოს მანანა არ არის იქ მთავარი პერსონაჟი, არზის საერთოდ იქ და შემდეგ რაღაც იგივე ხაზი გადმოდის ნათესავ ქალზე, რომელიც მანანასთან იყო განსასჯელად მოსული, მაგრამ მეორე ქალი მოუბრუნდება მას და განეკითხავს როგორც ქალს, რომელიც არაფერს არ წარმოადგენს, იმიტომ რომ არ ჰყავს ოჯახი. და აი ეს სტიგმა, რომელიც არის მიბმული ქალის სტატუსთან, რომელიც მუდმივად უნდა იყოს განსაზღვრული მამაკაცთან მიმართებით. ის არის ან გასათხოვარი, ან გაუთხოვარი, ან განათხოვარი. ის არ ირჩევს მარტო ყოფნას. ის რომ მანანა მткиცად იწખებს თავის დაფიქსირებას და თავის თავზე კონტროლის დაბრუნებას, რომ ის ირჩევს მარტო ცხოვრებას და ეს შეანჯღრევს კიდევ ერთ დამკვიდრებულ მითს იმის შესახებ, რომ მარტოხელობა არ შეიძლება იყოს ქალისთვის არჩევანი. თუმცა ფილმში ძალიან კარგად ჩანს ის, რომ პირიქით მანანასთვის ეს არის ის დრო, როდესაც ის უბრუნდება თავის თავს, ხედავთ იმ ძიების გზას, რომელიც არის მნიშვნელოვანი ეტაპი ადამიანის ცხოვრებაში და ისეთივე ვალიდურია, როგორც ის გადაწყვეტილება, რომ ადამიანმა შექმნას ოჯახი, ადამიანმა დაუკავშიროს თავისი ცხოვრება მეორე ადამიანს.